ცხოვრება წელიწადში. ერთი ფეხი, შემდეგ მეორე. Dilom shidobis a Pittsburgh. If you're up this early, you're either out chasing a dream or out all night chasing something else. Either way, don't let one L get you down. You can always bounce back, baby. Let's go. Last night took a L, but tonight I bounce back, boy. I've been broke as hell, cash the check and bounce back. D-Town LAX, every week I bounce back. Well, if you're a real one, then you know how to bounce back. I cut the bitch off like an edit. My daddy a G, it's genetics. To my dogs on a private jet from the public house. And I kept a G, yeah, where my money? Everything I do is righteous. I'm never on some switch of side shit. I switch gears to the night shift. Blacking out cause I'm enlightened. But I hear him every time, man. Look, I woke up in beast mode. With my girl, that's beauty in the beast though. Nigga, how dare you stand before me and I respect my authority. If you f*** with my glory, I'ma drop down and get gory. I done did everything except worry. Hella drama, my life story. Niggas change like more than wishing wells. Karma come around, I wish them well. Living like I'm on a limitless pill. I kill the scene like I'm Denzel. Crazy like my jacket strapped up. Nigga, I don't act, but I act up. Brought paper bags like the lunch packed up. Back up, nigga. How much of a miss more, Doc? Jandaba, knock on this. Ესეც ასე. გუშინდელზე 30 წამით ნაკლები. მოდიში ცოტა. ურატყება გამეფანდა. ისე. მიდი. მე რომ შენსავით კარგად ვეპავდე, ყველა გოგო ჩემი ექნებოდა, მაგრამ 8 წელს არ ჩავწდებოდი. რა საჭიროა? უფრო მაღლავ დგავარ. საინტერესოა. ო, ამაზე არასდროს მიფიქრია. ბიჭებო, ნახეთ. ეს რას მოზია? ო, გაზიანი სასმელია კალორიების გარეშე. სუქანი უფრო მეტად მომწონდი. სასაცილო აღარ არის უკვე. ეს დედაშენი არ არის სასაცილო. ო, კარგი იყო. ისე მსუქანი ხარ. თვითონ ხარ მსუქანი. მოკეთე. შენ თვითონ მოკეთე. რა მოხდა ძმა? Big Sean უპასო კონცერტს აწყობს დღეს პიქსბურგში. კარგი ხუმრობა იყო. ო. ღმერთო, სერიოზულად? რატომ არ თქვი? ხომ გითხარით? წავიდეთ არა? რა თქმა უნდა, არ განიხილება. ცოტა რთულია, არაფერიც არ არის. კარგი რა. არა. არა, მშობლებს უთხარი დავპირდი რომ კოლეჯში განაცხას დავწერდი. ისმინეთ. ეს მჭირდება. ძალიან მჭირდება. ერთი წელი დამჭა იმისთვის, რომ ეს თავიდან მოვიშორო. უკვე ამოვარჩიე ყველაზე ლამაზი გოგოები სკოლაში. სარაც მო. ასე რომ დამეხმარე. როდეში განცხადება მოგდა საწერი? დამცინი? სკოლის ბოლო დღეა და არის. განცხადება კი შეგიძლია სექტემბრამდე დაწერო. სემივით იყავე კოლეჯში არ ჩააბარო. უსაქმური იქნები. ძერფასა? მადლობა საყვარელო. კარგი დასაწყისია, მაგრამ შენიშნები მაქვს. ეს ახლა უნდა განვიხილოთ? თუ რა თქმა უნდა, ამაზე მნიშვნელოვანი საქმე არ გაქვს. არა, მე უბრალოდ სემა და კირენმა კონცერტზე დამპატიჟეს. მაგარია. რა კონცერტია? ერთ-ერთი რეპერის გამოსვლა, რეპ კონცერტი. უქმეები დაიმსახურა. თერთმეტ საათზე სახლში იყავე. რა თქმა უნდა, მიყვარხარ დედა. მეც. შენიშნებს მაგედაზე დაგიტოვებ. მაგარია.
ყველაფერი დავინახე. რამდენი ხალხია? შენთან უნდა იყვნენ რიგში დერი. ასეც იქნებოდა რამე რომ დაეწერა. ოჰო. შეგეძლო მომდევნო ბიგ შონი გამხდარიყავე. ამ გოგოებს შეხედეთ. გამარჯობა. გამარჯობა. მე კირანი ვარ. კირანი. არც კი შემომხედა, შეხედე. მორჩა, დანარჩენებს აღარ შეგიშვებთ. დერი, ორი საათი დადრე უნდა მოსულიყავით, აღარ შევალთ. ვერც ბენს ვერ ვნახავ. მათ ისედაც ვერ ნახავდი. მოკეთე, თვითონ მოკეთე. ყველაფერი გამოგვივა. ხო. გამოყევით. სად მიდიხარ? ნახავთ. დირენ. დირენ, სად მიდიხარ? ოდიში. ასე იწყება საშინელებათა ფილმებიც. დამშვიდით. დერი, უკან გავბრუნდეთ. კარგი, მოიცადე. დერი. მოიცადე, არა. დაგვცენი? ეს ბედის წერა. მოდიხართ? ბიქსენის ნახვა ხომ გინდათ? ამაში ვინ ჩამეტრია? მინდა მაძალა, როცა წამოსვლა არ მინდოდა. სემესტრის გაადიდე. სოკანი აღარ ვარ, იდიოტო. მადლობა დახმარებისთვის. ბოდიში. კარგი მშვენიერია. ღმერთო. მოიცადე? ზათხარ? ჩანდება. ეს ადრეც გაგიკეთები არა? მოკეთე. გამარჯობა. შენ ვინ ხარ? დერენი. მე დერენი ვარ. და შენ ბენთან ერთად ხარ თუ? ჰო, მაშორდი აქაურობას ხლაპა. მოიცადე, ჩემს მეგობარს ტვინის ტრავმა აქვს, ხდები? რა? დედამის ბავშვობაში გაუვარდა და მას შემდეგ ავადაა. ხოლოდ მას შეხედავს რამეს, როდესაც მაღლა დგას. შენ კარგი მაგალითი ხარ. ზემოთ ხარ და ძალიან დაგვეხმარები თუ ამოგვიშებ. სამედიცინო თვალსაზრისით. გასაგებია. ჰო, ჯანდაბა. ვერაფერს ხედავ დერენ. პანიკაში ვარ. არ ვიცი სად ვარ დერენ. კირან დამშვიდი. შვიდად ხედავ. მოდი აწმო. სიგნალის მაშინია. აქ მოდი, აქ მოდი. რა? დაგვეხმარები? 50 ბაქსი ყველამ. ყველამ? მის მკურნალობის ხარჯებს ვფარავთ, ამდენი ფული არ გვაქვს. ჰო, რა თქმა უნდა, ლაწირაკო. ლოფერები გაცვია, რაც იმას ნიშნავს, რომ ფული გაქვს ან ვინმე მდიდარს წაართვი. მე უფრო პირველი მგონია. ჯანდაბა დერენ. ესენი არ უნდა ჩაგეცვა. მოდი ასე მოვიქცეთ 60 ბაქსი ყველა სანაცვლოდ. კარგი, ფული მაჩვენე. მაგარია, ხედავ? ბიჭებო, თქვენი აქ ყოფნა არ შეიძლება. კარგი, მან შემოგუშვა სინამდვილეში. ვინ? ჰო, ჰო, რა ქვია? მოიცადე, ზემოთ ვინმეა? მან ყოფნა არ შეიძლება. მაშინ სცადე და შენი ტრაკი აქ ამოზიდე. იქნებ რამე გააკეთო. კარგი? რა? ჯანდაბა. დაბრუნდი. გაები. დავიდანებეთ, მომშორდი ბიჭო. არი ნერვიულო, მეც მსოქანი ვიყავი, თითქმის ძმები ვართ. ღმერთო, დერენ დაარტყი. დაარტყი? ჩემი ჯერია. ჰეი, მსოქანა. ღმერთო, ჯანდაბა მოკლა? დაგვიჯერენ. ეს ყველაფერი არ მომწონს ბიჭებო. მოიცადე, გაჩერდი. რა ქვია? იზაბელი. იზაბელი. დერენ? ჯანდაბა. დერენ. ყველანი მკვდრები ხართ. ჯანდაბა დერენ. დაბრუნდით. დაბრუნდით.
ზმაურა მოხდა. ო, დერენჯობი აქ არ გამოჩნდე. ცუდი მოგონებები მიტევენ. მესმის, მაგრამ შიგნით უნდა შეიხედოთ. ვიცი რაც არის შიგნით. აქ ყოველდღე მოვდიოდი სკოლის შემდეგ. აქ ნაყინისთვის არ მომიყვანი ხართ, რაღაც უნდა ნახოთ. შანდაბა. დაინახეთ? ის შეშლილი კონცერტიდან. მერე? ო. შეგიყვარდა? არა, საქმე ამაში არა. მოგეწონა? შეიძლება. ასეც რომ იყოს, მას მოწონვარ? არ, არ მოწონღარ. ასე რომ წავიდეთ. კარგი, მოიცადე. 17 წლის განმავლობაში არც ერთ გოგოს არ მოწონები ვარ, მაგრამ ხელი არ ჩამეკნებია, შევიდეთ. ახლა? ძველი დასაცმელი მაწვია. ყველაფერი კარგად ჩაივლის, არ იცის რომ აქ ვართ. იქნებ პატარა ნაყინი ავიღოთ, შოკოლადის. თუ ერთხელ მსუქანი იყავი, მუდამ მსუქანი იქნები. გამარჯობა, რომელი ნაყინი გინდათ? მე... მოიცადე. მე შენ გიცნობ. ის ციყვი ხარ, რომელსაც შემთან $60 მართებს. ო, მახსოვს, კონცერტიდან, დაუჯერებელია. ისევ შევხვდით. მე დერენი ვარ, მიხარია შენი ნახვა. მოკლედ, გადავწყვიტეთ, სამ ბურთულა ნაყინს ავიღებთ, ვანილის. და ერთი შოკოლადის. ნაღები დავამატო? თუ შეიძლება. $7 და 22 ცენტი. დოლარი და 77. კარგი. არ გინდა. საჭირო არ არის, თორემ სიმღერა მომიწევს. არ დატოვა. ეს უნდა მოვისმინო. ხურდა გვაქვს, მეგობრებო. ხუთი, ექვსი, შვიდი. ძალიან მაგარი იყო. კარგი, კარგ დღეს გისურვებთ, სერ, ნახვამდის. სერიოზულად? მოდიში, ძალიან კარგი იყო. თავიდან, მეგობრებო. შესვენებაზე გავდივარ. მოისადე, მოისადე. It seems like I made you mad. That's not what I want to do, cuz baby, me and you could go together like a double scoop. Your green eyes, I'm hypnotized. I need a lemon lime ice cream. I emphasize, I need you in my life. I think that we could chill and get a bite together, but please don't walk away, cuz I'll be tipping you forever. Yes, miss, miss. Baba. No matter what you order, you know it will be. Rasit me. Janda bara. კარგი, მაგრამ იცი რა მომშვიდებს უარის შემდეგ? მუსიკა. კარგი, მოიცადე, გაჩერდი, შეგიძლია სახლში გამოცილო. კარგი, მაგარია, ძალიან მაგარია. მოვა, რომელზე ამთავრა? 10. 10. ესე იგი 10. ეს პაემანი არ არის. ჩემი აზრით კი პაემანია. ბიჭებო, წავედით შეხვედრამდე. კარგად. ძალიან მაგარი იყო. ჯეიმს ბონდი ვითხარ. მეც მასწავლე. ვილგინსბურგში ვცხოვრობ. მართლა? ესე იგი, თუ ამით წამოხვალ, საბურავების გარეშე დარჩები. მაშინ ფეხი წავიდეთ. კარგი, მნიშვნელობა არ აქვს. შენი თმა მომწონს. რომელ სკოლაში სწავლობ? არ სწავლობ. ასე შეიძლება? არ ვიცი, ალბათ არა. არ გათხარ? ხელები მომაშორეც იყო. დაბრუნდი, ეს ჩემი ლიმონათია. მოვიპარე, ახლა ჩემია. დაბრუნდი, ჩემია, გაჩერდი. იზი, უფასო სასმელი მაქვს. ჩემია, ახლა უკვე ჩემია, მოვიპარე, რადგან იდიოტი ხარ და თან რასისტი. არ გაბედო დაბრუნება, მახინჯო. გამარჯობა, იზი. გამარჯობა, ფილ. ეს ტკბილი ვინ არის? მას ციყვი ჰქვია. გამარჯობა, მე სასიამოვნო თქვენი გაცნობა, მე დერენი ვარ. როგორი ზრდილობიანია და ჯერ კიდევ ყველა კბილი აქვს. სხვა დონეა შენთვის, იზი. კარგი, მტრედებო სამსახურში მეჩქარება, საჭმელი მაცივარშია.
და მისი ნუშე გეშინდება, კარგად ვიცნობ. მაგრამ ყველაზე აგრესიული კატაც კი დამშვიდება, თუ ვიცი სად მოეფერო. ეს რა იყო? ნახვამდის. ფილ, კარგი რა, ნახვამდის. კარგად იზი. ეს დედა შენი იყო? არა. მაშინ мама? არა. დავიბენი. კარგი ადგილია. სამრეცხაოა, ღარიბი ვარ და არა ბრმა. მისმინე, შეგვიძლია შემდეგში ნამდვილ პაემაზე წავიდეთ. ციყვებს არ ხვდები. უნდა შეხვდე, რადგან ძალიან ჭკვიანები და პუნქტუალურები ვართ. შეგვიძლია თანხა გადავიხადო და ვიცით გოგონების დაცვა. კარგი, მხოლოდ ერთხელ. მხოლოდ იმიტომ, რომ მეცოდები. კარგი, მაშინ შაბათს აქ ვიქნები, 7-ზე მოგაკითხავ. ძალიან მაგარი იქნება. პაემანი არ არის. კარგი, კარგი. ღამემშვიდობისა. სახელისა შენისათა, ამინ. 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 კარგი ამბავი მაქვს. მაქსვილებმა დაგპატიჟა შაბათს. დევიდ მაქსვილი ჰარვარდის ჟიურიშია. მანგარია. მოკვე, მაქვს გეგმები შაბათისთვის. და ეს გეგმები შენს მომავალზე მნიშვნელოვანია, შვილო? ზუსტად 9 საათზე, დერენ. ზუსტად 9-ზე. სულ საათზე რატომ მიყურები? მომდევნო პაემანი? არა. мама მაეწულებს სტუმრა წასვლას დღეს, მაგრამ მაგიდა უფრო ადრე დაუჯავშნა კრემპეტიჩი ასე რომ. მაგარია. და იქ ვისთან ერთად წახვალ? შენთან ერთად, რა თქმა უნდა. გამარჯობა, მე იზაბელი ვარ. გოგონა, რომელსაც გააკვირვებ კარგი ტანსაცმლით, მანქანით და რესტორნით, რომელიც სავსეა მოხუცებით. მოდიში, მე უბრალოდ პაემანზე შენთან ერთად არასდროს ყოფილვარ. ანუ? ანუ ისეთა, რომელიც მართლა მომწონს. ჯანდაბა, კარგი? კარგი. შუქნი შანზე მარცხნივ შეუხვიე. ერთი ადგილი ვიცი. კარგი. ეს ერთად საჭმელია? საუკეთესო მთელს დედამიწაზე. ფრედი კრუგერის კვერცხებს გავს. მიმიხვდი? გემრიელი კვერცხებია. ჰო. გასინჯე. კარგი, გასინჯავ, თუმცა თუ რატომ არ დადიხარ სკოლაში? რა მნიშვნელობა აქვს? არ ფიქრობ, რომ ეს მნიშვნელოვანია ცხოვრებისთვის, მომავლისთვის. რომელი მომავლისთვის? როგორ თუ რომელი მომავლისთვის? სტიპენდია, ჰარვარდი, სწავლა, მუშაობა. შენ უკვე ყველაფერი დაგეგმე, არა? ო, მე და мама ვცდილობთ გეგმა შევადგინოთ და მოიცადე, мама შენიც ციყვია? აი ეს მესმის. არა, მე არ. ეს სიტყვა ცოტა გაბერებს. რეპერი არ გავხდები. ციყვი ციყვის შვილია. რეპერი ვერ გავხდები, ეს ზედმეტად არაპრაქტიკულია. ორმა გიციყვი. კარგად გამოგდის, ხომ ნახე? ამას მნიშვნელობა არ აქვს, მაღალი კლასის საზოგადოებაში ვცხოვრობ. მასწავლებლების საბჭო ვარჯიში. გესმის რას ლაპარაკობს, სრული ბოდოა, როგორც? ბოდო არ არის. ეს ჩემი ცხოვრება, რეკორდი დაამყარეს ირბილში. ბლა ბლა ბლა. და შენ მართლა გინდა ეს? საქმე იმაში არ არის, თუ რა მინდა მე მთავარია მიზანს მივაღწიო. რა? მინდა მიზნამდე მივიდე და ავასრულო. რობოტივით ლაპარაკობ. ისაბელ, იცი რა რთულია ჰარვარდში მოხვედრა. 7%-ზე ნაკლები აყავთ. 7%-ზე ნაკლები, ანუ თითქმის 7 ადამიანი. ხვდები რა ცოტა? ზოგჯერ მსხვერპლი უნდა გაიყო, ყოველთვის იმას ვერ გააკეთებ, რაც გინდა. რატომ? ციხის გამო. მისმინე, თუ ვიცი რაც მინდა, იმას არ ნიშნავს, რომ მას ყოველთვის ვიღებ, მაგრამ ის მაინც ვიცი ზუსტად რა მინდა. აი ამიტომ არ დავდივარ სკოლაში. არ მინდა. ჭამე, თორემ გაცივდება. მიდი. ეს საზიზღრობა. მიდი, ჩაკბიჩე. აი. ცუდი არ არის. ჰო. კარგია. შეხედეთ, ციყვი ადამიანების რასაც შემოუერთდა. კეთილი იყოს შენი მობრძანება. ახლა უკვე ადამიანი ხარ. ისედაც ადამიანთა მოდგმის ნაწილი ვიყავი. სინამდვილეში რა გინდა? შენ. არა დედას, არა მამას. შენ რა გინდა?
მინდა კიდევ გნახო. დამიჯერეთ მისტერ მაქსველ დაგვიანება და ერენ სარჩევია. მართალია. Da ist es. Bodishi. Mukatsravat satsobebi. Berenes James Maxwellia. Gamarjoba sir. Gamarjoba mama sheni miqveboda rom kargi sportsmeni khardera. Atleturi gundis kapitani qualaze patara matchores. Sir. Da mamsire shilo. Es agargan meordes. I'm sorry. Mukatsravat. Razebsa uprobdet. Harvardze. Ratkma unda. Aba. One more. Kide vertkhal? Kide vertkhal. I'm not a stain on the game, I'm a mark. When I talk, the spark makes the light in the dark. What you thought? Yeah. I go back and come from my heart. Ha, madloba. One more. Kide vertkhal? Kide vertkhal. კიდევ ერთხელ? კიდევ ერთხელ. გამარჯობა. მოიცადე. ვინ არის? ვინ? უბრალოდ გოგოა. სახელი არ აქვს? იზაბელი. დაფიქრდი შილო. სავლა დაიწყო. ზაფხული დასრულდა. ეს გართობა ყურადღებას გაფანტინებს. რას მოითხოვს დიდება? მსხვერპლს. მსხვერპლს შილო. მსხვერპლს. ფიქრობეს აუცილებელი იყო? დამიჯერე ის არ გინახავს. ასეთ გოგოს მომავალი არ აქვს. სჯობს ახლავე დასრულდეს. ნეტა მამაჩემიც ტრანსი იყოს. ფილი კარგი ტიპია, მაგრამ მამაჩემი არ არის. მამაჩემს არ ვიცნობ. და დედას? წავიდა როცა 6 წლის ვიყავი. ნარკომანი იყო. და ახლა სად არის? რამნიშნულობა აქვს? ფილმა გამზარდა და ახლაც მეხმარება. დალევა არ გინდა? რა? წყალს დავლევდი, ძალიან მომწყურდა. კარგი, შეგიძლია ამოხვიდე, მაგრამ მე არ შემეხები. გასაგებია? უბრალოდ წყალი მინდა. არაფერს შეეხო. არც ვაპირებდი. აი წყალი. ან ყოველთვის ასეთი ფერისა. კარგი. მართლა გწყურდა? ჰო. შენ კი სანაპიროები გიყვარს? ჰო, მიყვარს. ყოველთვის წარმოვიდგენ, როგორ დავცურავ ტალღებს შორის. ზურგზე წევარ, ოკეანეს უფლებას ვაძლევ დამიჭიროს.
მაგრამ ახლოს არ მივა. ირჩევნია შორიდან დავდგმე. შეგვიძლია წავიდეთ. ა, რა თქმა უნდა, საცურაო კოსტუმს ავიღებ. ა. ა. არა, მართლა შეგვიძლია წასვლა. სერიოზულად? ეს არ უნდა გამეკეთებინა. რა მოხდა? არაფერი. გოცნიდი და ახლა ჯობია წახვიდე. მაგრამ ადამიანები აკეთებენ ამას, როდესაც ერთმანეთს ყვებიან. არ ხვდებით დერე. აბა რას ვაკეთებთ? ვერთობით. ეს ურთიერთობაა. სხვა ყავს? არა. შეყვარებული სადმე დამალე? არა, სხვა არ მყავს. მოგწონვარ? ორი თვე ერთად ვართ, მოგწონვარ? არ ვიცი, არ ვიცი. არ იცი? როგორ? მარტივი არ არის დერე. ძალიან მარტივია იზი. მოგწონვარ თუ არა? მაშინ არ მომწონხარ უბრალოდ? თუმცა მკიდია, რადგან მეყვარხარ. ღმერთო ჩემო, არ გინდა. რას გულისხმობ? რისი თქმა გინდა? ყველგან ხედავ, მაშინაც კი თუ ის შენ არ ხარ. დაგხსდე, მწვანე თმებს ხედავ და მგონია რომ შენ ხარ. დერენ უნდა წახვიდე. წადი. მაგდე, არ წავალ, რადგან მეყვარხარ. უბრალოდ გაჩერდი, გაჩერდი. რატო? შენ არ შეგიძლია. რა არ შემიძლია? ხო, გაიგე დერენ. მეყვარხარ. დერენ გაჩერდი. მეყვარხარ. ხო, გაჩერდი. მაქსიმუმ 1 წელი ვიცხოვრა. ისევ გიყვარვარ დერე. ახლა გიყვარვარ? ჩვენ რამას მოვიფიქრებთ? ჩვენ არ არსებობს. გაეთრია აქედან, გაეთრია. მიდი. ჩანდაბა. ისეთ რა. ადეკით? ადეკით ორივე, მიდით. უბრალოდ დამიჯერეთ, მიდით. ადეკით. ადეკი. იყვირე. რა? სამყარო საზიზღარია. ახალგაზრდა გოგოს კიბო აქვს. იყვირე, მიდი. მიდი. რატო? ზოგჯერ სხვას ვერაფერს აკეთებ. არა? დამიჯერე, არ შემიძლია. მოწოვე სამყარო. აი ესე. შენ წადე, მიდი. ვერ გიტან. ჰო, აბარა. ნა ბიჭვარი ხარ. წადე შენი, საზიზღრობა ხარ. თავი დაანებე. 17 წლის ვარ და ისე ვაჟიშვილი. ისე პომიდრებს წკოცნი. იმ ნა ბიჭვარს კი ყველაფერს აძლევ, რასაც მოინდომებს. მე კი ვერაფერს ვიღებ. იქ ყველაფერს ვიპარსავ, ვცდილობ სიმპათიური ვიყო, მაგრამ არ გამოდის. კირან? კირან. რას აკეთებ? არა, მე უბრალოდ იპარსავ? რა, მართლა იპარსავ? ყოველ კვირას. რისთვის? დედა ამბობს რომ... დედა? მოიცადე, ახლა დედა თქვი? უცნაური ურთიერთობა გაქვს დედა შენთან. ასე ახლოს არ ვართ. ჯერ არ არის ახალი ამბები ჰარვარდიდან. ჯერ ადრეა. მაგრამ არასდროს იცი. ჩააბარებ, შვილო. ჩააბარებ. არ ინერვიულო. რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის რთულია. როგორც ყველაფერი ღირებული ცხოვრებაში. ცხოვრება რთული რამ არის, შვილო. ამიტომაც გეგმავთ გესმის. ამიტომაც გეგმავთ. წავალ მამა, მადლობა. მიყვარხარ იზი. იზი. ვიცი რომ ეს სიგიჟეა, მაგრამ მიყვარხარ. მართლა. და მკედია რომ მხოლოდ ერთი წელი იცოცხლებ. ჩემთვის მთავარია შენთან ერთად ვიყო შენი ცხოვრების ბოლომდე. იზი, გეგმა მაქვს. გეგმა მაქვს, იზი. სრული ცხოვრებით ვიცხოვრებთ. ყველაფერს გავაკეთებთ, რასაც მოვიფიქრებთ. ვიცხოვრებთ ამ წელს, მე და შენ.
კარგი? წადი დერენ, არ მჯერა ბედნიერი დასასრულების. უბრალოდ დამიჯერა ის. სერიოზულად ვამბობ. ფიქრობ კარგი გეგმა. დისნეილენდი იქნება ამის დედაც. ისიც კი არ ვიცი ეს რას ნიშნავს, მაგრამ დამიჯერე. მიყვარხარ და? ერთი პირობა. ნებისმიერი. აღარ მეტყვი რომ გიყვარვარ. ყველა ფიქრობს ასე, მაგრამ ეს სიმართლე არ არის. ეს რეალობა არ არის. უბრალოდ ახლა ვიღაც უკეთ გეკცევა ვიდრე სხვები. აბა, მოვილაპარაკეთ. შევთანხმდით. ეს რა იყო? პირველი მიზანი. კარგი ბიჭებო, აღმოდით. ადექი. შეპყრობილი ვითხარ დერენ. მე კი ვფიქრობ, რომ ამის ძიებაც მიზანია. და უკანალი თმიანი რატომა? კარგი, ეს ჩემი ოთახია, გასაგებია? როგორც მინდა, ისე ვხატა. თმიანი უკანალი გინდა? თმიანი არ არის, უბრალოდ მაშინ რა არის? ბიჭებო, დამშვიდით. მოდი შეხო. აი სრული გეგმა. ახლა ამას მთელ წელზე გადავანაწილებთ. კარგი, პირველი რა არის? ტრედებს ბუდეში რდებათ. ეს კი ნამდვილად გავს დერენს. გაერთი ძმაო. როგორც ხედავთ, ეს შენობა აგებულია როგორც მეტალის, ასევე შუშის კონსტრუქციისგან. ვინმე შეკითხვა ხომ არ აქვს? ამ მხრივ. ძურბასო, იცი რამდენი ინდიელის საფლავი ამ შენობის ქვეშ? არც ერთი. მის ქვეშ საფლავი არ არის. სისულელეა. ნამდვილად. დიდი სისულელე. შეწყვეტეთ. ბრიტანელები არ ხართ. როგორ არ ვართ? ბოდვა, გიჩივლებთ. გენერალთან. თუ ფედერალთან. მისმინეთ, უკვე გაერთეთ, ახლა კი მშობლებთან გაიქეცით. იქნებ უბრალოდ ბავშვები ვართ, რომლებიც ერთობიან. შეიძლება. ან იქნებ, ამ ბავშმა 2 მილიონი ალბომი გაყიდა და ბიგ შონის მსოფლიო ტურნე მოაწყო. იქნებ, როლინგ სტოუნს მამას მისი თაობის ხმა უწოდა და კენიმ ახალი სინგლის ჩასაწერად მიიწვია. და იქნებ, როცა მიკროფონთან დადგება, გოგონები ტრუსებს გაიხდიან. ქალბატონებო და ბატონებო, დიჯეი ციყვი, აჩვენე მათ. რა? რაც შეგიძლია. ან იქნებ? სულ ასე ხდება. ოჯახ. შენი ბრალია. არა შენი. დარწმუნებული ვარ, რომ ნოემბერი დეკემბრამდეა. ეს ვინ დაკიდა? შენი ერია. მართვის მოწმობა. უკაცრავად? კარგი, უკაცრავად გაგვატარეთ. ეს ზავადმყოფოა. ბოდიში. მადლობა. მალე დაუბრუნდები. გტკივა. ვიჩვევ. ეს ხუმარა სონის აიმონია. ფიქრობს, რომ პროსტატის კიბო კვერცხების კიბოზე ცუდია. და დავნიცლავდით პირველი ვინ გაითიშებოდა. ფიქრობს, რომ მოიგებს, მაგრამ ყოველთვის მიმართლებს. ასე ნუამბობ იზი. ყველაფერი რიგზეა. ისევ მოგეწონები, როცა მას დავემსგავსები? არა. არა? არა, მას არასდროს დავემსგავსები. ძალიან ლამაზი ხარ, მაგრამ ჯობია.
იღბლიანი ნაბიჯარი. Tina Tinosi. Salmon L. Jacksoni. Chkviani gili. Kargi ra. Kargi. Nishnuloba ar aqs ras darkme, vert saatshi mkvdare ikneba. Ara, ara ase ar aris. Vitaminebi da tevzis koni sjirdeba. Sheni sakhli khom akaris. Tsamodi ert adgilas sheviarot. Sad. Tsamodi. Gare. Es natqviarebia? Sheizleba. Полицейები ვით ნომიკაკონებთ. გამარჯობა, რონ. როგორ ხარ ის? რონ, ეს დერენია. დერენ ეს რონია. გამარჯობა, სერსასი ამონოა. შენი თევზი მოკდა, ბიჭო. ხომ გითხარი? წამოდი. იზი, აქ რა გვინდა? მოსაწევს ვყიდულობთ. კეთილი იყოს შენი მობრძანება, დერენ. მაგარი არა? დაუჯერებელია. არ ველოდებოდი თუ აქ მსგავსი რამ იქნებოდა. ზუსტად. რომ გაიგონა რა მაქვს დარაკნებივით მოხოხდებიან. ჯანდაბა. რონი ძალიან დიდი ხნის წინ საჭირო თევზი იყო. კარგი რა ის. ხუმრობ. კარგი ადგილი გაქვს რონ. მადლობა. მას ხმების საკუჭნაოს ვეძახი. მაჩვენე რა გაქვს. მე? არა, იმედია ჩენს უკან. No. Ara. Me. No, like Me ara musika sarzer arastros qopilar khmeshamzer studiashi. Arastros. Martla. No nervilob deren midi. Ara, reps ar qitkhulob. Ara. Khomraps. Seriozulad me ar minda. Midi, shedi. Izi me. Dros mi gargav. Repi tsai qitkhe midi. Rogon dar daighcho kargi? Just don't show. Kargi? Khomrap. მოწოჩი შოუ იწყება. კარგი. კარგი. მისმინე. როგორც კი ბასებს ვრთავ წაკითხვას იწყებ გასაგებია? კარგი. და ეგ რას ნიშნავს? ეს რა უნდა იყოს? ხელით გაჩვენებ ფლას. მიდი. კარგი, უბრალოდ ვიწყებ არა? ო. ესე იგი ფლაზე ვიწყებებს. დაიწყე დერენ, კარგი? ჩემს ღილაკს არ შეეხო. მახსოვს, არ უნდა შევეხო. კარგი, ვიწყებთ. მედი. Yo, titties in my face, drop 100 million on a chain, strippers in the back of the whip like that, wrap 100k in my Winnie the Pooh blanket, had a sad time that I'm drinking, I got cash, hella cash, I'm in a Rolls Royce, ეს არის კარგად გამოსდისო. რას აკეთებ? ეს რა რეპია სტრიპტიზის მოცეკვავეებზე? შენ მარცხენ ისიც კი არ ვიცი სად ვარ. ან ყოფნა არ მინდა. დერენ, ან ყოფნა გინდა. კარგი, თქვენ მოგვარდით, მე კი ლუცდავლეო. ახლავე დაჯექი, შენ კი თქვი რამე, ჩემს დროს კარგა. თუ ეს შენ იდეალურ გეგმაში არ შედის. არა, არ შედის ის. ეყოფა. რონი, ცოდი რომ დერენს გეგმა ჰქონდა? მის მამა მიგომ და მან ყველაფერი გადაწყვიტეს. ჰარვარდში ჩააბარებს, იმიტომ რომ ასე უნდა მის მამიგოს. და გამოიცანი მხოლოდ 6% იყვანენ. საოცარი არა? მართლაც. ნახე რა მარტივია. ნეტავ მეც მქონდეს მსგავსი შანსი. მაგრამ არ მაქვს. მომავალი არ მაქვს. შანსი არ მაქვს. და ამას ვიღებ. სირბილი, ეს კარგად გამოგდის. შტატის რეკორდი დაამყარე. და იცი რა? სახლში გაიქეცი მამიკოს ბიჭო. არ მაქვს დრო ამ სისულელეებისთვის. კარგი დრონ. ბოდიში. ეს. რა იცი ჩემს ხოვრებაზე? რა? ეს. რა იცი სირბილზე მაშინ როცა ჯერ მზე არ არის ამოსული? არაფერი. როგორ ბედავ ჩემთან ასე ლაპარაკს? დატის რეკორდი.
captain of the track, city on my shoulder, thought I told ya. I'm the illest and the fastest. These jokers trash and they move it slower than molasses. I'm about to pass them. I'm taking off like a rocket. But please don't worry, baby girl, cause I got this. Yeah, man, I got this. You should worry about your life, man, I got this. How you expected to survive, man, I got this. I'm your guy and you know that I got this. Oh my god. Roberto. I can't believe what I finally achieved. Man, you got me in a stew, I don't think I'll ever leave. Man, my heart is racing, you can see my pulse on my sleeve. And the flow is biblical, so now I'm parting the seas. Jeez, now I think I'm starting to see. Man, I need to shake off harder, get my heart in the street. But that really isn't the man I was brought up to be. Now I'm thinking about my father, it gets harder to breathe. Like, wait, do I got this? Man, I'm worried about my life, do I got this? How am I expected to survive, do I got this? Now I'm tripping because I don't think I got this. Being a son has become a job, you should fire me. I'm sick of buying ties and competing with Ivy League on a roll. Kids trying to make it high in society. My life is a marathon and don't have no privacy from the ghost of my father's shadow. I hope in my life I could take it far. I know I can, my baby girl got me going in. The boy is sick, you got a towel, then throw it in. Run, looking at my face like we need more of this. Damn, why can't you let me be just who I wanna be? Life is love, my love is right in front of me. You made me so passive and this is my reaction. When you only pay attention to goals, that's what happens. Yeah, man, I got this. You should worry about your life, man, I got this. How you expected to survive, man, I got this. How you gonna buy a ride, man, I got this. Yeah, Isabella, I got this. Girl, we got a whole life, no watches. Now we about to fly a plane in the cockpit. I'm your guy and you know that I got this. Yeah. Roberto, Chema. Me, I'm a shout slap. Άμα, shout slap. Shout slap. Да, ήσιτς. Σένι τώρα, μακόπ. Γίλωτσα. Ομέρτο. Άκουσα κάνουν τη iCloud, αν ράμε μσκάουσι. Γρούμπλε πει κουπί τον εμπιστοίς άτσμα. Ένας ράς νίσνος. Του γίντα ρομ σένι μουσικά ήκρσνο νίσκερ σένουν τα ήκρσνο. Ήκρσνο σε έχω σε ήσουντκο. Ας αγεπία. Ω, όμψος. Matloba. Kargi shoumeçqeba. Matloba zmao. Martva. 493 tsesi. Hipoperebi arexutebian ertmanis ubralo dase. Kargi bum. Kargi zavedit. Rons mopereba roqvars. Shekhvedramde zmao. Shekhvedramde. Chandaba. Ამდენი ადამიანი დაიხრჯა. მე ვფიქრობ დაახლოებით 3000 და უმეტესწილად ჯადოქრები. ჰა, უცნაურია. ჰა. რას აკეთებს იყო? კარგი. კარგი? და ჯეკი, რა ხდება? იზაბელ? ჯანდაბა. ცოლად გამოყვები? Seriozulat, tkho khels tu esets morigi mizania. Or is this just another milestone? Well, at this. Yeah. Oh, khels tkho. Iknep baraskevs. Wow. Lamazi. This is beautiful. Am baraskevs? Yeah. Oh, martali khar. Zalien gaizereba. Modi khval. Kargi azria. Kargi. Zarmovidgen. Qela shavebshi ikneba chems garda. Me viknebi tetrshi. სულ თეთრებში გამოვეწყობი, როგორც ტორტი. ჩვენ იდეალური ზღაპრული ქორწილი გვექნება. და საქორწილო მოგზაურობაში ნიაგარას ჩანჩქერს ვესტუმრებით. ნომერს ვიქირავებთ გულის ფორმის საწოლით. შემდეგ კი ბავშვებს გავაკეთებთ, არა? უამრავი შვილი გვეყოლება. და შემდეგ დიდხანს და ბედნიერად ვიცხოვრებთ. მაგრამ დიდხანს ვერ ვიცხოვრებ. გესმის? მოიცადე, რა ხდება? კიდევ რა ჩაიდინე? მეგობრებო, ღმერთო ჩემო. ბოდიში ვიფიქრე, მოგეწონებოდა.
Ara, modi qualaferi ise gavaketat rogorc shevtanxvdit, kargi? Ho. Bodishi. Ara, ara, shen mapati. Armidoda. Gaiqine? Ho, saxshi zavidet. Bodishi martla gaviqine. Ho, zavidet. Zalyan siva. Цухарт, მაგრამ ბევრი მოთხოვნის გამო ვერ შევძლებთ ამ წელს თქვენს მიღებას. თქვენი სახელი მოლოდი მეტასიაშია. თუ ამდენი რადიაცია შეყავთ ჩემს სხეულში, სუპერძალები მაინც უნდა მქონდეს. მართლა კარგი რა? Sony Simon is adaris. Sony Simon ma sanatsleo moigo. Magalitat chienjolebis martva rom shemizlos. Amaze bevcher mipikria. Мадлоба патара. Араприс. Моди дагацван. Гинда тарче. Ар შემეძლია. საშინაო დავალება მაქვს. ძალიან ბევრი. გასაგებია. მაინც დამეძინება. Деда ჩემის განა. ყოველ დაბადების დღეზე შობას და აღდგომას ბოლო 12 წლის განმავლობაში. Speaking of parents. ო მართლა რადგან მშობლებს შევეხეთ. ჩემს მშობლებს შენი გაცნობა უნდათ. Easy. არ მძინავს. Убрало წარმოვიდგენ რა საშინელება იქნება ასე რომ საქმეში ვარ. Петров Изабели ძალიან მოგეწონება мама. ძალიან კარგი გოგოა. Филики Тили ის. О, როული იყო. О, мама, ჯობია მე გავაღო. შვილო, მე შევძლებ. ორწყობილა მოგიტანეთ. Да თქვენ შორის იზაბელი რომელია? Please. შემოგზანდით. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა. მოგზანდით. რაღაც მოგიტანე. პატარა და ისეთი არაფერი, მაგრამ მადლობა. შობის აღმოა მეც უნდა მიყიდა შენთვის რაღაც. იდიოტი ვარ. А, чай сваре. Там როგორ? Როგორც შენს, შენზე ცუდად მოქმედებ. Мы და ხავიერი ერთად ვსწავლობდით ვილკინსბურგის სკოლაში, შემდეგ კი ძალიან პატარა სტუდიოს ტიპის ბინაში გადავედით. ძველი სახლიდან ორი ბლოკის დაშორებით. ახლა მას კლუბ მირელა ჰქვია. ხოთ თვალებს მოდახრეთ, რადგან თქვენს წინაშე ვარსკვლავია. Аплодисментები საჭირო არ არის. ხომ გთხოვეთ? Изабел албат ძალიან ამაყობ мама შენით. Мама არ მყავს. I'm more of a მე უფრო სუპერ პოზიტიური ძიძა ვარ. ბილეთები უნდა გაჩუქოთ. ბერუჯერებ რომ ვილკინსბურგიდან ხართ. ჰო, ხავიერი, სანიტარი იყო, შემდეგ კი კომპანია იყიდა. მოკეთესი იქნებოდა დამხმარე გეთქვა.
მართალია, ამას ვაფასებ, მადლობა. ვილკინსბურგიდან აქამდე შტამბისტავია. ძალიან გაგვიმართვა. უბრალოდ ბევრი ვიშრომეთ ვილკინსბურგი ბავშვების გასაზრდელად არც ისე კარგი ადგილია. მაგრამ შენი ურად გამოგევიდა ლამაზო. ასე იმიტომ ამბობთ, რომ ამ სახლს ხედავთ. მაგრამ არ გინახავთ საპირფარე შოებს როგორც მენდი. დღეებს საჭმლის გარეშე ვატარებით. ყველაფერი ასე ცუდად იყო, ხავიერ. ღამით ერენის ოთახიდან ვირთხებს ვაგდებდით. მსგავსი რამ არ მახსოვს. კარგია, რადგან გეგმა ქონდა შვილო. ხო, მაგრამ ცუდი რაღაცები მაინც ხდება. რაღაცებს ცოცხით ვერ გააგდებ, არა? რა თქმა უნდა. ძალიან მომწონს ეს სასანთლეები. ვერცხლისაა? გონი ალუმინისაა. Isabel. რომელ სკოლაში სწავლობ? ახალ შეიღებს განათლებას. და კოლეჯი? ჯერ არ მიფიქრი ამაზე. მომაღლესი განათლება ყველასთვის არ არის. არ შემიძლია არ დაგითანხმოთ. სამყაროს ცოტა ნაკლებად განათლებული ხალხი სჭირდება და მეტად ხელოვანი. რომლებიც მშობლების არდაფებში ცხოვრობენ? სტუდენტების უმეტესი ნაწილი? Desert. Дерენი დიდ საქმეს შეეჭიდა. იქნებ უკვე გამოსდის. წარმატების მთავარი საიდუმლო სწორი გეგმა. პირველი განათლება ჰარვარდში. შემდეგ ელი. დავიღალე ამ ყველაფრის მოსმენით. ყველაფერი იქნება სუპერ მხიარული ძიძა. საკმარისია, ხავიერ. მე მამამისი ვარ, ის კი ჩემი შვილია. ერთმანეთთან პასუხისმგებლობები გვაქვს, მას ჩემი ჯერამი კი მას ვიცავ. რისგან? ზომბებისგან? არა, შენგან. უკაცრავად? შენაირი გოგონებისგან, რომლებიც მას დროს აკარგვინებენ. Мама, молодынисияში ვარ. რა? ეს უარი არ არის, პოზიტიურად უნდა იფიქრო. როდის გაიგე? ერთი ან ორი კვირისე. და მხოლოდ ახლა მეუბნები? ფიქრობ მიზეზი. გეყოფა მისი ძიძობა. მე ხედავ რომ შენს გამოცხოვრებას ინგრევს. როგორ შეგეძლია ასეთი ეგოისტი იყო? ეს ხომ? კარგი, საკმარისია. იზიადეკი, მივდივართ. ძალიან მწუხარ. დერენ. Замодези. Зуйпасо. Мадлоба საოცარი სატელისტვის, კეტრინ. ძალიან მწუხარ. ეს კი ჩემია, იდიოტო. იმედია ბედნიერი ხარ, შვილო. ჯეიმს მაქსველი, იდეალურები უნდა ვიყო ჩულა. სპორტის მიღწევებზე ნუ ისაუბრებ. შენი წრე ახსენე. უბრალოდ ისე იმოქმედე, როგორც შევთანხმდით, კარგი? არაფერი მოიგონო. ჯერ ერთი ფეხი, მერე მეორე. შენ მოლოდინისიაში ხარ. დიახ, სერ. იმედია დროებითია. ხედავ რომ აქტივობას მოუკელი. ეს დროებითი იყო. უკვე გამოასწორა. მისმინე, შენს მიღწევებს ამ გაღალდებით გავეცნობი, მაგრამ მაინტერესებს როგორი ხარ.
Ათლეტური გუნდის კაპიტანი ვარ. მაღალი საზოგადოების საპატიო წევრი, შტატის რეკორდი დაამყარა 5 კილომეტრში. კარგი საშუალო ქულა. Бла бла бла. სისულელეებს ვლაპარაკობ, აი სინამდვილეში როგორი ვარ. შეიძლება არ შემიძლია დიდი ტიპი მუშტებით მოვიგერიო, მაგრამ შემიძლია მთელ მაღაზია სიმღერა ვაიძულო. შემიძლია კარგად მოვიქცე, მაგრამ ვირიც ვიყო. ვიცი რომ დიდება მსხვერპლს მოითხოვს შრომას და თავდადებას, მაგრამ ასევე ვიცი რომ ღრუბლები კუპიდონებისთვისაა. ვიცი რომ ის უნდა გავხდე, ვინც სინამდვილეში ვარ, სანამ მასთან ვიქნები, მაგრამ ის ახლა ის ახლა აქ არ არის. Боди შეთქვენი დრო დავხარჯე. წავალ. სასიამოვნო იყო შენთან შეხვედრა, დერენ. ჩემთვისაც, მისტერ მაქსველ. წავალ. მოკაცრავად. ორი წუთით გავალ. როგორ ჩაიარა? მოიცადე. სულელი ეგოისტი ხარ. ამდენი შრომა მსხვერპლი და ყველაფერს მიატოვებ ვიღაც გოგოს გამო? მას იზაბელი ქვია და არ არის ვიღაც. ხავიერ. გოგო არ არის. ჩვენ გეგმა ქონდა. იცი რა ვფიქრობ შენს გეგმაზე? გაჩვენებასაც ვფიქრობ მასზე. ხავიერ. მოიცადე. მოდი აქ. გაჩვენებასაც ვფიქრობ შენს გეგმაზე. გაჩერდი. მესისება. მესისება. გაჩერდი. ვერასდროს ვიტანდი. გაჩერდი მეთქი. მესისება. გაჩერდი. არ გაბედო. ჩვენ გეგმა ქონდა შვილო. ეს ის იყო, რაზეც მუშაობდი, ჩვენი ოცნება. შენი ოცნება იყო. შენი ოცნება. ჩემი არც კი იცი. ყოველთვის გიჭერდი მხარს, მაგრამ შვილს არ დავკარგავ ამის გამო. დერენ? იზაბელ. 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 იზი. იზი, გთხოვ? არა. ეს დასრულდა. აღარ განმეორდება ბოდიში. ბოდიში, იზი, мама ჩემისთვის არ უნდა მიმეცა უფლება ასე მოგწეოდა. უბრალოდ ნერვიულობდი ჰარვარდის გამო, მომავლის ყველაფრის გამო. იზი, სისულელე გავაკეთე. იმედი გაგიცრუე. ვიცი, უკვე გვიანია, მაგრამ გეგმა დავხიე. გადმოვაგდე. მოკეთე. თვითონ მოკეთე. იზი, არ წახვიდე. არავითარი გეგმა, მიზანი, თამაში, არაფერი. არ მჭირდება ცხოვრება, რომელიც ჩვენი ცხოვრება მინდა. ადექი, პანიკიორო. კიდევ ერთხელ? კიდევ ერთხელ. წამოდი. სადმე ვდივართ, ციყვა? რა, სადმე ყავარ? ნახავ. მისტიური ციყვი. და თუ მოგიღუდუნებ, მეტყვი? არა, იზი. პოლიცია. გეყოფა. ვერაფერს ხედავ. დავიმტრევით. პატარა.
კარგი. სულ ეს არის რაც გვაქვს. არ ინერვიულა, მე მიხედავ. გამარჯობა. Isabel, easy. Dakoke mankana. Dakoke. Zavedit. Midi. Strapat, mondis. Strapat. Gmerto chemo. Gmerto. Jokhie jera. Zalien magari iqo. Sheni tva maqo. Sheshlili khar. О, мართლა მაგარი იყო. ვერ ვიჯერებ. პირველი გორდობა შენს ცხოვრებაში. ღმერთო ჩემო. Cold like a blizzard, so slizzard. And the boy's name's Darren, that's why I got him staring. The flow so hard, and he ain't even Darren. Isabel right here, spitting the fire beats. Yo, killed the flows, so deceased. Oh my god. Gmerto chem. Ra aris. Come on, just take. Midi gamoitsani. Shekhede. Ღმერთო, იზი. იზი, ეს რა არის? პატარა ზღარბია. ჯობია უკან დასვა. კარგი რა, დედამისი მოკლეს, ომბოლია. კარგი. საბრალო, მას ციყვს დავარგმევ, შენ საპატივცემულოდ, როგორც ჯორჯ ფორმანს, ყველა ბავშვი ჯორჯის ეძახის. ეს მამა ციყვია. ღმერთო ჩემო, პატარა. ყველა ფერი რიგზეა? კარგად ვარ. აი რატომ არ უნდა მიიღო ნარკოტიკები? ცუდად ვარ. საბრალო მამა ციყვი. ცუდი რაღაც მოწია. ეს რა იყო? არაფერი. ვიღაც იდიოტმა სანათი გატეხა. მერტო რა საშინელება. ხვალ, აქ ბიგ შონის კონცერტია. უნდა წავიდეთ, იქნებ ამჯერად მაინც მიყუროთ კონცერტს. ო, მაგარი იქნება. ზედმეტია. სულელებით გამოვიყურები? არა, შენ. შენ იდეალური ხარ.
მოიცადე. ყველაფერი რიგზეა. ყველაფერი კარგადა. ძალიან ლამაზი ხარ. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. Hey. შეხედე. შენთვის რაღაც გავაკეთე. რა? რა? შენი ჩანაწერი. მასზე სახლში ვიმუშავე. ის. სერიოზულად? მის მინე ის შანსი უნდა მისცე. ძალიან მაგრად გამოიყურება. რა? ჰა. ბიქშონამდე ვერ მივა. არა, დერენ, არ ხუმრობ. ეს უნდა მოახერხო. როგორ? დაფიქრდი, რამეს მოიფიქრებ. დამპირდი. პირდები? კარგი, პირდები. კარგი. აი. ახლა კი უნდა გაიქცე. წარმატებები. სად უნდა გაიქცე? რასაკეთებ? იზიმე. შენ გახსოვარ? სახე როგორ გაქვს? შენ. მოდი აქ. მანქანაში შევხვდებით. გაჩერდი. მოკლავ. ჯერ ერთი ფეხი, მერე მეორე. დიდი მადლობა. ეს რა არის? ეს? ეს ღარბია? ჰო, ჰო, უმცროსი ციყვი. შენი დიდი ფანია. ყველა შენი ალბომი აქვს. მეც. სურათი უნდა გადავღო. ჰო. მის მინა გადამიღე? ჰო, რა თქმა უნდა. რა საყვარელია. კარგი, 1, 2, 3. გიჟდები ცხოველებზე. ერთიც. ახლოს მოწიე. ვიღებ. კარგი. რა საყვარელია. მადლობა. მადლობა. Brian. Brian. რა მოგივიდა? ჯანდაბა. ვიღაც შეშლილი მომახდა. ისე? ო, ისე. ცოტა ფრთხილად მო. ამის დედაც. ჩემს მწველს მწველი შეერდება. მე დაგიცავ. ეი, ეს. კითხა ეს ღარბია? მე უთხარი, ჰო, უმცროსი ციყვი. შემდეგ მისი მწველი მოვიდა და მომიწია დამალულიყავე. იმ გოგოს უკან, რომელიც სურათებს გვიღებდა. შემდეგ წასვლა დააპირა, მე დისკი გავუწოდე. მოუსმენ, უთხარი, მან კი მითხრა. კი, რა თქმა უნდა. შოკში ვიყავი. გამეკვირდა, რომ დისკი აიღო ფანისგან. ძალიან მაგარია. იქნებ მართლა მოუსმინოს. მანქანაში, სახლში. იქნებოდეს მე ისევ შევხვდე. კითხავ მართლა მოეწონა თუ არა. იზი. საყვარელო. მომედით. სად? შეხედე. ჯანდაბა. იზი. ჯანდაბა. ნამ ბიჭო არა. იზი. ის დედა ჩემია. ვიცი. რა ჯანდაბა გჭირს? იდიოტა. რატომ? ეს რატომ გამიკეთე?
ვიფიქრე. ახლა სიამონებით მოგკლავდი, საერთოდ როგორ იპოვე? ბარათების დახმარებით კი რანი და სემი დამეხმარნენ. მათ მოუკლავ, ჯერ მათ და მერე შენ. ასაკი მოემადა. შეიძლება გავგიჟდე, მაგრამ ფიქრობ რომ უნდა ილაპარაკოთ. და რას ვეტყვი? შენ ხომ იზაბელი ხარ? ყველაფრის გაკეთება შეგიძლია. მე კი აქ ვიქნები, კარგი? კვერცხები, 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 კვერცხები. გამარჯობა. იზაბელ? აქ რას აკეთებ? დედა? სახლში შედი. დედა მალე მოვა. შედი პატარა. უნდა წახვიდე. გთხოვ. დედა, ეს ვინ არის? წამოდი პატარა. რამეს მოგიმზადებ. ოჯახ, აი ასე. მე არ მეკონა. დერემ გთხოვ არ გინდა. მე გაჩუმდი. გთხოვ. იზი. ინტერვიუში შონ მათქვა რომ თავარი მიმართულება კი არა. სერიოზულად დერემ? ბიგ შონი გინდა სახეში შემომარტყა? დამწინი? სერიოზულად დერემ? რა ჩავედინე? შენ არც კი რა სულელი ვარ? როგორი სულელი ვარ? ეს რატომ გავაკეთე? იზი დამშვიდი. თავი დამანებე. რამას დაიშალა? მშვიდად. აღარასოდეს შემეხო. გული მერება შენზე. ისეთივე ხარ როგორც ყველა. რა გავაკეთე არასწორად? შენ დამპირდი. დამპირდი და მომატყუე. მატყუარა ხარ. მოგატყუე? დაგინახე დერენ. ბიგ შონთან. რატომ გენდე? გადამიშვი მანქანიდან, გადამიშვი. არ გაგიშვებ. გააჩერე, გადავა. რას აკეთებ? არ გიშვებ. მანქანიდან გადამიშვი. გაჩერდი. გამიშვი. იზი. კარგად ხარ? იზი, გაჩერდი. იზაბელ. იზი. იზაბელ, მოიწადე. მაპატიე. იზაბელ. კარგი, მაპატიე. მოგატყუე, მისთვის დისკი არ გადამისია, მოგატყუე. რომ არ მოსწონებოდა? დამცინებდა. ო, ჩავისვარე, შემეშინდა. ბოდი შეიზაბელ. უნდა დარამ დედა ყოფილიყო, მაგრამ არა ჩემი. რა მჭირს? არაფერი. თავი დამანებე. იზი, მოიცადე. არაფერი გჭირს, იზი. ყველაფერი რიგზია. იზი, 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 იზი. რა ხდება, იზი? დამეხმარეთ. ვინმე დამეხმარეთ? შეხედე, სანაპიროზე ვართ, იზი. შეხედე. ჩვენს გარშემო ქვიშა, ეს ხომ შენი ოცნება? შენი ოცნება. და ქიმიოთერაპია? ვერ დაეხმარება. ახლა მთავარი კონტროლია მისი ტკივილის და თქვენი მოლოდინების.
მაგრამ ასხომ არაფერი სტგიოდა. ვფიქრობ, უბრალოდ მალავდა თუ როგორ სტგიოდა. მიდიხართ? დამირეკეთ თუ შეკითხები გექნებათ. ძალიან მწუხარ. სემი, თუ ოთხშაბათს პროდუქტებზე წახვალ მეედრო მექნება, რომ ვიბანაო სანამ ექთან იქ ექნება. კირან, შენ აფთიაქში წახვალ. რეცეპტს მოგცემ და წამლებს ამოიღებ. კარგი. მადლობა, ბიჭებო, ძალიან მეხმარებით. ისევ აქ რატომ ხარ? Hey baby. Atara. Instruction. Eki matqua rom shral qutsde tsamals verdale. Asero meshen, blinebi. Atara. Vipikre uketesi ikneboda. Alright. Kargi. Kargi rom ete gavakete. Iseni tsietaksi akhmachndebian. Itsira patara, miqvars blinebis gamatskhoba. Inaxam kulinariu kolechi chavabare. Asero miwarjishep danebs gamoviqane. როგორც ნინძა. იქის წეული დაცვა იდგა და დერენმა ცხვირი გაუტეხა. ვერ დავიჯერებ, ჩემი ბიჭი ამას არ გააკეთებდა. მართლა დაარტყა. დედა? დილომშედობის. აქ რა გინდა? მეგობარმა კლუბ მირელას ბილეთები მომცა. სტუნებას ვერ გავუწერი და აი მეც აქ ვარ. ჩვენ სამმა გადავწყვიტეთ, რომ მოქმედ ხე გჭირდება. ასე რომ რამე მოიფიქრეთ შენ, სემიმ და კირენმა. ო, დედა, შენი კეიზისთან იქნება სანამ ეს სამსახურში ვიქნები. მართლა ყველაფერი კარგად იქნება. დარწმუნებული ხარ? ჰო, დარწმუნებული ვარ. მაგრამ შეგიძლია რაღაც გააკეთო ჩემთვის. რა თქმა უნდა. ახლავე უნდა იბანაო. ყარხარ. საკმარისია. მე კი მეგონა მიამდიოდა სუნი. გეყოფათ. მადლობა, რომ დაბრუნების უფლება მომეცი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. არაფრის. აბა რა გაქვს? ჩანა ფიქრი, მაგრამ ცოტა რთულია. ბევრს ესეც არ აქვს. Isabel. Oh my god. ღმერთო ჩემო. დედა, რა ხდება? პირიდან სისხლი მოსდის. იზი, დედა სხვა ერთ-ერთი დარეკე. დარეკე. ტელეფონი სად არის? მოდი გადმოგაბრუნებ. სუნთქავს? სუნთქავს? ე, სუნთქავს. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი კარგად იქნება. ყველაფერი რიგზია. როგორ არის? განსმოვიდა, ისვენებს. ტერატომას გამო იზაბელს სისხლი ჩაექცა. ღებინება სტანდარტული სინდრომია. კარგი. კარგი, და ახლა? წამლებს გამოუწერთ. და შემდეგ? ვერ გავიგე. წამლებს გამოუწერ და შემდეგ?
სულ ეს არის რაც შეგვიძლია მსგავსი პაცი. სულ ეს არის რისი გაკეთება შეგიძლიათ? უნდა გაიგოთ რომ სულ ეს არის რისი გაკეთება შეგვიძლია იზაბელის მსგავსი პაციენტებისთვის. მეტასტაზები მის მთელ ხელს მოედო. ორგანოები აღარ უმუშავებს. მხოლოდ ერთ კვირას თუ მივცემთ. ძალიან წახვალ. ბოდუა, სისულელე. ახალი ექიმი გვჭირდება. ახალი ექიმი. ახალი საავადმყოფო. ყველაფერი ახალი, სად არის იზაბელ? იზაბელ მივდივართ. მივდივართ, არიციან რა გააკეთო. Easy. Easy. Patara. Isabel. Isabel. ნახლა კარგად იქნებოდი მე რომ არ წავსულიყავი. არა, მომისმინე. ნახლა არა დედა. შეწყვიტე, ისკვდება. ისკვდება. გესმის? მსგავს რამე როგორ ამბობ? ეს სიმართლეა. ამას რატომ ამბობ? იმიტომ რომ ეს სიმართლეა. სიმართლეა. ყველაფერი გააკეთე რაც შეგეძლო დერენ. ის არ მოკვდება, არ მოკვდება, არ მოკვდება. შეწყვიტე. მე ვსუნთქავ. საკმარისია. გამარჯობა პატარა. შენთან ვიღაც მოვიდა. სურვილი უნდა ჩავიფიქრო. ბოლო უცნაური სურვილი მაქვს. ეს ის გთხოვ. დედა. მაპეტი. ძალიან ძღვარ. შერცხვა. და შეეშინდა რომ ახალ ოჯახს დაანგრევდა. ამიტომ არ დაბრუნდა, როცა ნარკოტიკს თავი დაანება. რატომ გაუშვი? არის რაღაც, რასაც დაბრუნების უფლებას ვერ მიეცემ. მოდი პატარა. სამაგერად დავემშვიდობე. მადლობა. თვალები დახუჭე. არასდროს დაგივიწყებ ციყვა. I've been wondering
Come on now, let me in. Come on now, give me. Რა მოხდა? ყველაფერი რიგზეა. დაიძინე. But the truth remains, you're haunting this place, haunting the space in my head. And it hurts to know you've taken my soul, and I should let you go, but I can't. So tell me where you've been, love. And tell me where you've been, love. Oh, no. Tell me where you've been, 'cause I've been lonely. Oh, no. Tell me where you've been, love. Oh, no. Tell me where you've been, love. Tell me where you've been, love. Tell me where you've been. გამარჯობა, ლამაზო. უნდა დამეხმარო. Ფილმ თხოვა ეს მომენტანა. უბრალოდ თქვენ დაგიტოვოთ? საფოსტო ყუთს გავარ? მაგარია. რა? აქ რა ხდება? ქორწილი, აი რა. ვისი, ვინ ქორწინდება? შენ ძმა. ნუ მაცინებთ ბიჭებო. ო. ხუმრობთ? არა, არა მართლა ვინ ქორწინდება. შენი დღეა, მიდი. ჩვენი ბიჭი გაიზარდა. გამარჯობა. დედა. ძმა გამომარჯოს. შეხედე. უმცროსი ციყვი. ნახე რა საყვარელია. ესად. იზაბელ მოგვაიძულა მოგვეწევნა. კანალიზაციაში იყო. არი ნერვულო, კარგად გაწმინდეთ. ხო გაწმინდე? ჰო. მადლობა. არაფრის. ეს ყველაფერი ჩემთვის გააკეთე? ჰა. შენ ხომ თქვი, რომ ახირებული გოგო არ გადაიფიქრებდა? აბა გინდა იქორწინო ჩემზე თუ არაც იყო? მინდა. მინდა. იმედი მაქვს. თორემ ისეთ სკანდალს მოგიწყობ. ამბობენ რომ ერთი დღე ღმერთისთვის 1000 წელია. უამრავი შეშია ჩვენში, მაგრამ აქ სიყვარულის გამო შევიკრიბეთ და წმინდა გულით შეგვიძლია მთელი ცხოვრება ერთ წელში ჩავატიოთ. ჩემ და მიმონიჭებული ძალებით თქვენ ცოლ ქმრად გაცხადებთ.
got all the time for your love. I got all the time for your love. Isabel. Isabel. Izzy. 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 Isabel. Atara. Atara, my sade. My sade. Is Palom is a me. Ara. Ara, Patara, Ara. Well, a paradoxia. Shinin gig magamoid. Shin tanner that did hands tap with me at Witzhore. Me war her. It's your mess around of qua. Mets me war her sickle. Isabel, Izzy. Izzy. Patara. Izzy. Зухлашило. Зухлар. Цухвар, дак зала ძალიან ძიმე რამ არის. Oh. Oh, Martla. Დღეს გამოსაშვები ქონდა. You graduated today. I mean your GPA. Საშუალო ქულა, არაფერში გამოგატკება, მაგრამ არი დარდო, შენ და სემი ერთ კოლეჯში მაინც ვერ მოხდებით. ასე რომ. Or you could just apply to. მამიყვანეს. I mean they took me, so. Wait, you got the college check one is? Yeah. Huh. What? Huh? Yeah. Oh. I'm bolo dros metsadineobde. Don't make ძალიან უცნაური ხარ. Mara. You did good. Ara, ochak shemsukano. Thank you. Ochak. Matloba. Daimsakhure. So, what are you going to do? Da shen rasapire. Where'd you get this? Saidan moiqanes jarti. Sammy მომყიდა კარფასად. ნიუ-იორკში რასაპირებ. მუსიკას დავწერ და მე რა ნახოთ. Well. Got you there.
ორგანიზებულობა რომ არ დაკარგო. რაღაც ჩავწერე კალენდარში. დაურეკო დედას. კარგია. მიყვარხარ. მეც მიყვარხარ. დროებით. ხო. მზადხარ? ასაც ფიქრობდი. უცნაური თხოვნა მივიღე მომოკვდავი გოგონასგან სახელად იზაბელისგან. რამდენიმე სიტყვა მოვიღე, რადგან ამ გოგოს წყევლა შეუძლია. იზაბელი წერს. ყველა ფიქრობს, რომ სიკვდილი რაღაცას გასწავლის ცხოვრებაში. მაგრამ ცდებიან. ცხოვრებას მხოლოდ ცხოვრებით სწავლობ. და მივხვდი, რომ ყოველი წამი შენი უნდა იყოს. ზოგი რთულია, ზოგიც მშვენიერი, ზოგი საშიში, ზოგიც უცნაური, მაგრამ ყველა შენია. დააფასე ისინი. ცხოვრება მარტივი არ არის, მაგრამ თუ შენს შიშებს და სხვის მოლოდინებს გადააბიჯებ, ჯილდო შენს ცხოვრებას მიიღებ. და ჩემი ცხოვრება? მე ვუყვარდი. ამბად ერენ, კიდევ ერთხელ? კიდევ ერთი ტრეკი გამომეგზავნა და მითხრა, რომ უნდა ჩავრთო. თორემ მისი სული სამუდამოდ გამომეკიდებოდა. ასე რომ ეს არის ადგილობრივი რეპერის პრემიერა. სახელად ცხოვრება წელიწადში. პიცბურგა უწიათ. Life goes on, it moves like a merry-go. Heartbreak hurts, it strikes like a lightning bolt. Your soft lips, they make me wanna just tie the knot. Girl, let's run away, cause right now you are all I got. Heartbeat in my soul speaking, I swear it never stops. Baby, talk to me. Kide vertkha? I said a lot. I could find your bright soul if it's dark or not. No. Kide vertkha? I was just sleep on me in a parking lot. Got them Danny lines blowing in the wind, huh? Father told me that you lose some and win some. The spectrum of light will break inside a prism. Girl, that's how you color my life. So glad that you're my missus, yeah. On the road and we both blowing kisses, yeah. I just want you happy, baby, that's my mission, yeah. All in a year, this life that we're living. Is it heaven or it's earth? Well, I can't tell the difference, yeah. New souls alive. Your silhouette shines. You and I, pulling the tide. Living life in a year. Through this fire, our spawns ignite. Spread your wings, gonna fly. Living life in a year. Life in a year. You and I, pulling the tide. Living life in a year. Life in a year. Spread your wings, gonna fly. Living life in a year. Girl, you perfect and I hope you never switch up. On my phone, just scrolling through our pictures. Wrapped a present for you just so I could kiss ya. Not a ball player, but I hit a swisher. Why you always looking for my motives? Want true love, my heart is open. So can I cuddle with you, baby? I was hoping. Your emotions, it got me roller coaster. Jeez, hop up in the whip, girl, we rolling. The story of our love is a poem. I don't know what all, I'm still growing. But I do know I'm falling for you every moment, girl.